გამარჯობათ, მოგესალმებით. ძვირფასო ტელემაყურებლებო, ქართული ტევის ერთგული მაყურებლებო. გადაცემას პროექტი საქართველოს გუშინ დღეს თქვა, წარდგა თქვენ წინაშე, მოგეხსენებათ უზენაეს საბჭოს ჯგუფის მიერ არის ეს პროექტი დაარსებული. ცოცხლებით აქ გარდაცვლილებს პატივს მივაგებთ და ბუნებრივია შეუდგეთ ზიახსვლას თუ შეგვიძლია ეს. დღეს ჩვენთან სტუმრად არის, თუმცა რა სტუმარი თქვი, ჩვენი მეგობარი უზენაეს საბჭოს თვალსაჩინო წარმოადგენელი ბატონი აზორ სიჭინაო, მოგესალმებით ბატონო აზორ. მადლობთ რომ მოგზანდით. და ახლა ჩქეფარე, მღელვარე და რა ვიცი, ვულკანური მდგომარეობა ირგვლე, როგორც საქართველოში, ისე მის ფარგლებს გარეთ და გამოსავალი უნდა ვიპოვოთ. თანხმობა უნდა ვიპოვოთ და შემდგომ შევინარჩუნოთ და სწორი სვლები უნდა გავაკეთოთ როგორც შიგნით ისე გარეთ. ახლა მოგეხსენებათ გუშინ საკმაოდ დიდი დღე იყო. ჩვენ წინა გადაცემაში სერიოზულად გამოვეხმაურეთ ამ დღეს გუშინ წინ. მაგრამ დღესაც აუცილებლად უნდა შევეხოთ. ეს არის საქართველოს პირველი რესპუბლიკის დაბადების დღე 1918 წლის 26 მაისი, რომელიც გუშინ საზოგადოებამ, ფართო საზოგადოებამ იზეიმა როგორც ქართული სახელმწიფოს დამოუკიდებლობა, როგორც ასეთი. თუმცა ამ თვალსაზრისით ვინ ჩვენ გადაცემას ყურს თვალყოს ადევნებს, რაღაც განსხვავებული პოზიციებიც არის. ის რომ უდიდესი დღე არის 26 მაისი, როგორც ასეთი, რომლის საფუძველზეც საქართველოს უზენაესმა საბჭომ 31 მარტის საფუძველზე 35 წლის წინ ზუსტად ჩაატარა რეფერენდუმი, რომლის თანახმადაც აღდგა საქართველოს დამოუკიდებლობა. რეფერენდუმის შინაარსი ესეთი იყო კითხვა უпроსტორად, გსურთ თუ არა საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენა 1918 წლის 26 მაისის საფუძველზე და უდიდესმა უმრავლესობამ 97% თუ არ ვცდები დადებითი პასუხი გასცა. ეს ჩვენ რეფერენდუმზე ჩავატარეთ, ჩვენ შეგვეძლო როგორც გამარჯვებულ პარტიას და კონსტიტუციურ უმრავლესობაში ვყავს ადამიანებს, ჩაგვეტარებიეთ უბრალოდ კენჭისყრით უმრავლესობით მიგვიყო ეს, მაგრამ ის რომ ჩვენ ნდობა გამოუცხადეთ საქართველოს მოსახლეობას და რეფერენდუმი ჩავატარეთ, ეს უკვე სახელმწიფოური სიმწიფეზე მეტყველებს. რისკი რა თქმა უნდა იყო, იმიტომ რომ მოგესალმებით რუსული კონტინენტი ჯერ ახლა რა მძლავრად არიან წარმოდგენილი მათ შორის თავრობაში და მაშინ ხო წარმოგიდგენიათ როგორი იყო, სავსე იყო მთელი საქართველოს რუსული გარნიზონებით, მაგრამ ბედის წერის და განგების გამო ჩვენ ეს მოვახერხეთ და აღვადგინეთ. ამის შემდეგ ბევრმა წყალმა ჩაიარა და ჩვენი კითხვა როგორც ასეთი არის ესეთი რა, რომელი უნდა იყოს საქართველოს დამოუკიდებლობის, ასე ვთქვათ, დღედ გამოცხადებული 9 აპრილი, რომლის საფუძველზეც მე მინდა ხაზგასმით აღვნიშნო და მისი დიდი უპირატესობა ჩვენი აზრით არის ეს, რომ ჩავატარეთ რეფერენდუმი როგორც მთელ ტერიტორიაზე, ასევე აფხაზეთში, გავაუქმეთ სამხრეთ ოზეთის ეგრეთ წოდებული საბჭოთა წარმონაქმნი დანაშაულებრივი, ეს ცხინვალის რეგიონად გადაკეთა, რომელიც ზვიად გამსახურდიასა და ბორის ელცინის მეშვეობით და ხელდასმით გაკეთდა. მართალია დუმამ რატიფიკაცია არ მისცა, მაგრამ ეს უკვე თავისთავად მრავლის მეტყველია. და ასევე რაც თავარია, ჩვენ იმ ტერიტორიულ ფარგლებში ვართ სოფლიო საზოგადოების მიერ აღიარებული, რომელიც 1918 წელს არ იყო ეს ბუნებრივია, მაშინ საერთაშორისო ორგანიზაციის წევრები გავხდით, ვერც დიდი იმას მივახციეთ ამ თვალსაზრისით გარღვევას, მაგრამ როდესაც დღეს ესეთი მოცემულობაა, ისმის კითხვა, რა უნდა გავაკეთოთ ჩვენ კონსტიტუციურად, სამართლებრივად, გონივრულად, რომელი თარიღი გამოვაცხადოთ, ასე ვთქვათ, დამოუკიდებლად. მე ბატონო აზორ, თქვენი აზრი განსაკუთრებით მაინტერესებს და საზოგადოება შევთავაზოთ ჩვენი აზრი. აქედან დავიწყოთ ამ იმაზე. გთხოვთ, რომ თქვენ პასუხი გასცეთ თქვენი არგუმენტებით.
ჩვენს მაყურებელს მისალმები საუკეთესო სურვილები, ქვეყანას გაძლიერება, ქვეყანას გამარჯვება და წარმატებები. დღესასწაული იყო, ბუნებრივია, გუშინდელი დღე იყო, ღირსშესანიშნავი დღე და ყველა ქვეყანა, რომელსაც ღირსება აქვს, რომელსაც დამოუკიდებლობა და თავისუფლებას ყურია, თავის დამოუკიდებლობას პატივს. სახელად შეეხება ამ საკითხს. საქართველოს დამოუკიდებლობა მე-20 საუკუნის 10-იანი წლების ბოლოს გამოცხადდა საქართველოს ეროვნულმა საბჭომ. დიახ. საქართველოს ეროვნული საბჭო საყოველთაო არჩევნებით არჩეული არ იყო. ეს იყო პოლიტიკური პარტიების წარმომადგენელთა, ფართო წარმომადგენელთა, რეგიონების წარმომადგენელთა, ეროვნულ უმცირესობათა წარმომადგენელთა, ეკლესიის წარმომადგენელთა, ასე შემდეგ. ესე იგი სხვადასხვა დიდი ჯგუფების, რეგიონების, პოლიტიკური ძალების, იმ დროს არსებული პოლიტიკური ძალების წარმომადგენელთა კრება იყო. იმ დროს ისეთ საგარეპოლიტიკური ვითარება შეიქმნა, რომ პრაქტიკულად რუსეთში ბოლშევიკური გადატრიალება მოხდა, იქ სამოქალაქო დაპირისპირებაა, ომია და აქ რეალურად არ ჩანს ძალა, რომელიც ქვეყანას მართავს. მაშინ რუსეთის იმპერიაში შედიოდა, სანამ დამოუკიდებლობა გამოცხადდებოდა საქართველოს და რუსეთის იმპერიასთან კავშირი გაწყდა და იმ დროს ქართველმა პოლიტიკოსებმა, იმდროინდელმა პოლიტიკურმა მოღვაწეებმა ეს გამოსავალი მოძებნეს, რომ მოეწყოთ ეროვნული ყრილობა. 17 წლის ნოემბერში ასეთი ეროვნული ყრილობა ჩატარდა ამ მონაწილეობით, ფართო მონაწილეობით საზოგადოებრივების, მაგრამ საყოველთაო ეს არ იყო. მიუხედავად ამისა, საქართველოს ეროვნულმა საბჭომ უმნიშვნელოვანესი როლი შეასრულა საქართველოს სახელმწიფოებრიობის ჩამოყალიბებაში. და ისტორიაში დიახ, სახელმწიფოებრიობის ჩამოყალიბება ჩვენი ქვეყნის ისტორიაში და როცა დადგა საჭირო დრო და ვითარება, საგარეპოლიტიკური ვითარება ამას, ასე ვთქვათ, განაპირობებდა, მთავარი ეს იყო, მან გამოაცხადა საქართველოს სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობა. მიუხედავად იმისა, რომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, საყოველთაო არჩევნებით არჩეული არ იყო. 1918 წლის 26 მაისს. და სწორედ ამიტომაც საქართველოს ეროვნული საბჭო, იქ ძალიან ცნობილი მოღვაწეები იყვნენ, ძალიან ასე ვთქვათ, საქართველოს ისტორიას რო ამშვენებენ ასეთი ადამიანები იყვნენ, შემთხვევითი ადამიანები არ იყვნენ თითქმის და სწორედ ამიტომაც ამ საკრებულომ 9 წელიწადში ჩაატარა არჩევნები. დამფუძნებელი კრების არჩევნები ჩაატარა, იმიტომ რომ არჩევნები უნდა ყოფილიყო საყოველთაო და ეს ამ ორგანომ, რომელსაც გარკვეული ლეგიტიმაცია ჰქონდა და რომელმაც დამოუკიდებლობის აქტი მიიღო, არჩევნები ჩაატარდა, ეს იყო პირველი საყოველთაო არჩევნები საქართველოს ისტორიაში. პარტიული, ასე ვთქვათ, მრავალპარტიული არჩევნები იყო, ჩატარდა დემოკრატიულად, საბედნიეროდ ამ არჩევნების დოკუმენტები ინახება ჩვენთან, მინახავს. ეს არის ძალიან ალბათ მას მერე ასეთი დონის არჩევნები ჩვენთან არ ჩატარდა. იმიტომ რომ წყვეტა იყო 70 წელი. დიახ. და აი ამ ორგანომ 1918 წლის 26 მაისს ევროპული მასშტაბით ბატონო. კი ბატონო. 18 წლის 26 მაისს მიღებული საქართველოს დამოუკიდებლობის აქტი დაამტკიცა. დამფუძნებელი კრების წევრთა რაოდენობა ბუნებრივია მეტი იყო. იყვნენ ისინი, ვინც 18 წლის მაისსაც მოაწერეს ხელი დამოუკიდებლობის აქტს და 19 წლის მარტში ის დოკუმენტი, რომელიც მიიღეს როგორც დამოუკიდებლობის აქტი, დაამტკიცეს. გაფორმდა საბოლოოდ. დიახ, და ამით ორგანოს ლეგიტიმაციის, ასე ვთქვათ, ეჭვებიც გაქარწყლდა და ეს აქტი ჩვენი სახელმწიფოებრიობის უმნიშვნელოვანესი აქტია. ორივე აქტი 18 წლის 26 მაისს ეს არის დამოუკიდებლობის გამოცხადება და დამოუკიდებლობის გამოცხადების აქტის დამტკიცებაც. აი ამის საფუძველზე შეიქმნა საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკა. უბრალოდ ცოტა ხანს იარსება, მაგრამ იმის გამო არა რომ თავისთავად ცოტა ხანს იარსებებდა. ჩვენმა ჩრდილოელმა მეზობელმა როგორც მანამდე ჩვენი დამოუკიდებლობა მოახრჩო, რომ ვიტყვიან, ჯარების გამოყენებით სახელმწიფო, რომელმაც ცოტა ხანს იარსება, მაგრამ ბევრი უმნიშვნელოვანესი გადაწყვეტილება მიიღო.
მიიღო საქართველოს კონსტიტუცია, რომელსაც ნებისმიერი იმ დროისთვის დემოკრატიული ქვეყანა ხელს მოაწერდა. ჩაატარა მიწის რეფორმა, აგრარული რეფორმა, ძალიან მნიშვნელოვანი, ადგილობრივი თვითმმართველობის რეფორმა ჩაატარდა, სამაზრო ერობების, სასოფლო თვითმმართველობების ასეთი დემოკრატია ჩვენ პრაქტიკულად არ გქონია. ქალთა წარმომადგენლობა ბატონოა განსხვავებით ამერიკისგან და ევროპისგან. დღეს რო გონორით გველაპარაკებენ. ბევრ მოწინავე ქვეყანაში, დაწინაურებულ ქვეყანაში მერე გათანაბრდა ქალთა უფლებები და ჩვენთან იმ დროს პარლამენტში ღირსეულად იყვნენ წარმოდგენილი ქალთა სქესის წარმომადგენლები, რომლებიც აქტიურად თანამშრომლობდნენ კიდეც, საქმიანობდნენ კიდეც. არა მარტო ასე ვთქვათ ირიცხებოდნენ წევრებად, არამედ ნაყოფიერად საქმიანობდნენ. ეს გავითარება შეწყდა 21 წლის თებერვალ-მარტში და საქართველოს დემოკრატიულმა რესპუბლიკამ არსებობა შეწყვიტა. თუმცა კაპიტულაცია არ გამოუცხადა. დიახ, არა, კაპიტულაცია არ გამოუცხადა, იყო მოლაპარაკება ქუთაისში საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის მთავრობის წარმომადგენლებსა და რევკომის რევოლუციური კომიტეტი იყო საბჭოთა ხელისუფლების რუსული საოკუპაციო რეჟიმის ხელშეწყობით შექმნილი რევკომი, სხვადასხვა რუსეთის ჯარი რო საქართველოს შემოვიდა რევკომის წევრებმა მერე თქვეს, გვიან გაიგეს. ესე იგი, ვითომ შეთანხმებული იყო, ვითომ საქართველოსთან მოიწვიეს აქ რუსეთის სამხედრო ძალა და ვითომ ეს ხალხის გათავისუფლება იყო. ასეთი იყო ოფიციალური პოზიცია, მაგრამ რეალურად ეს იყო საქართველოს დაპყრობა, საქართველოს ოკუპაცია და ანექსია და ეს საქართველოს პარლამენტმაც მიიღო და მსოფლიო საზოგადოებრივობამაც აღიარა. დიახ. ესე პრაქტიკულად ის რაც ჩვენ მოვიპოვეთ 18 წლის 26 მაისს და რომელიც დავამტკიცეთ 19 წლის 12 მარტს პრაქტიკულად რუსული ოკუპაციის შედეგად გავუქმდა. თუმცა იმიგრაციაში წასულმა ქართულმა იმიგრაციულმა მთავრობამ ეს არ ცნო და ლეგიტიმურობასაც არ კარგავდა. სხვათა შორის დეკემბერ-იანვარში საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის აღიარებაც დაიწყო. და იანვარში არგენტინამ და ეს არგენტინამ და მე სხვა დიდმა ქვეყნებაც, გამარჯვებულმა ქვეყნებაც საქართველოს დამოუკიდებლობა, მაგრამ ეს უკვე იყო დაგვიანებული რეაქცია. აქ იზეიმეს კიდეც. თუ გახსოვთ აბროსი ხელეა რომ ისერა ესეული წერილი. კი ბატონო, გამარჯვებული ქვეყნების კონფერენციას. წერილი საქართველოს სახელით დახმარება. მანამდე 21 წლის დეკემბერში სხვათა შორის ეს დოკუმენტი ერთა ლიგა იყო ხო მაშინ? კი ბატონო, პირველი მაშინდელი გაერო, თავისეულ მინი გაერო. პირველი მსოფლიო ომი დამთავრდა გამარჯვებულმა ქვეყნებმა ანტანტეს მხრიდან. შექმნეს მსოფლიო წესრიგის მოდელი. მსოფლიო წესრიგის დასამყარებლად შექმნეს ერთა ლიგა, ერების ანუ სახელმწიფოების გაერთიანება შექმნეს. შემდგომ დღეს რასაც გაერთიანებული ერების ორგანიზაცია ქვია. 21 წლის დეკემბერში ბატონო თენგის დეკემბერ-იანვარში ალბათ უფრო ზუსტად, მაგრამ დეკემბერია ქართულ და ფრანგულ ენებზე შედგა პეტიცია, ქართული ხალხის პეტიცია. ეს პეტიცია არ არის გამოქვეყნებული, თუმცა არის გამოკვლევები ამ საკითხზე, ამ პეტიციით ბევრს უსარგებლია. ეს პეტიცია რა არის? ეს პეტიცია არის საქართველოს 10,000-ობით მოქალაქის ხელმოწერა. წინა სიტყვაობა აქვს, მიმართავენ სოფლიოს მოწინავე ერებს, ასეთი ისა. სოფლიოს საზოგადოებას ფაქტობრივად. მოწინავე ერებს გამარჯვებულ სახელმწიფოებს მიმართავენ, რომ ჩვენ დაპყრობილები ვართ. საქართველოში არჩევნებს ატარებდა იმ საოკუპაციო ხელისუფლება ლეგიტიმაციისთვის. არჩევნები როგორ უნდა ჩატარდეს, როცა საოკუპაციო ჯარი დგას, ჯარი გაიყვანონ და ჩვენს ბედს გადავწყვეტთ. საყოველთაო არჩევნებით ყავდა ხელისუფლება არჩეული და აი ამის შემდეგ საქართველოში დამყარდა საოკუპაციო რეჟიმი და ესო ასე იყო. საქართველოს კომუნისტურმა ხელისუფლებამ 80-იანი წლების ბოლოს უზენაეს საბჭოს სეცესიას გუმბარდის თაოსნობით. კი ბატონო, იქ ეროვნული ძალების აქტიური მონაწილეობით აღიარა რომ ანექსირებული ქვეყანა. ანექსირებული დაპყრობილი ქვეყანა იყო და საოკუპაციო ჯარი იდგა. ამის შემდეგ ჩატარდა არჩევნები, საყოველთაო არჩევნები საქართველოში. ეს ეჭვს არავის არ დაუყენებია. არც რუსეთის ხელისუფლებას გაუპროტესტებია, არავის. ამის შემდეგ
ჩატარდა მრავალპარტიული არჩევნები საყოველთაო პირველი მრავალპარტიული არჩევნები პოსტსაბჭოთა სივრცეში ბალტიისპირეთმა ეს ევოლუციური გზით მოახერხა ჩვენთან სხვა გზით არჩევნები ჩატარდა და ამ არჩევნების შედეგად სხვათა შორის ეს არჩევნები კომუნისტურმა ხელისუფლებამაც კი წინააღმდეგობები იყო ჩვენ მონაწილეობდით ყველანი ამ არჩევნებში იყო რაღაც ასე ვთქვათ ცდილობებიც იყო მაგრამ ჩაატარა იმ გაყალბების სქემების გარეშე რაც მერე გვიან შეიქმნა იმ დროს კომუნისტებიც კი ვერ წარმოიდგენდნენ რომ ასეთი წესით არჩევნები შეიძლება კონსტიტუციური უმრავლესობით წააგერდნენ ესეც ამასაც ვერ წარმოიდგენდნენ და ვერც იმას წარმოიდგენდნენ რომ იმ манипуляციებით როგორც მერე ტარდება არჩევნები ჩატარება იყო შესაძლებელი ეს შემთხვევა არ მინდა ცოტა მოვლენებს ცოტა დროებით გადმოხდეთ ასე თქვა დროებით ბატონო აზრო აი ამად გასაგონად ლაპარაკობ დღეს მესეურები რო არიან ხელისუფლებაში ამად თქვენ რო აღნიშნეთ იმიტომ თორე მე არ ვაპირებდი ამაზე ლაპარაკს ის რო კომპარტიამ დათმო ეს არჩევნები წააგო რა შედიოდა მაშინ მაგათ 70 წლიანი მაგათი კლანი მოდგმა შვილები ასე შემდეგ უზარმაზარ რაღაცებს კარგავდნენ რა სტრუქტურირებული ორგანიზაცია დიახ ეს იყო ფაქტიურად ესეთი მართველისა საერთპარტიული სისტემა რომელიც გავსე არავინ არ ყავდა კონკურენტი თვითონ განა როგორც ჭრიდა ისე კერავდა როგორც უნდოდა და მათაც კი დათმეს როგორ სოფხოდელობრივად და სამართლებრივად აბსოლუტურად განსხვავებულ გუნდთან პაექრობაში აღიარეს მარცხი და მე თქვენი მეკვირს ვეფასო მეგობრებო ხელისუფლებას მივმართავ წაგებაზე კი არა ვადამდელ არჩევნებს და იმას არ ატარებენ და უფრო მეტიც ბატონო აზორ ხელისუფლებას არ უყოფენ თავიანთ მონათესავე პარტიებს და სატალიტებს მოდი ესეცა ვთქვათ რა ახლა ამის თქმა შეიძლება მე მგონი მეთანხმებით აი ახლა განაგზდეთ ისა და ოღონდ მოკლე იმას გამოვიდეთ მე 9 აპრილს ბატონო და კომუნისტური მმართველობა დამყარდა ეს კომუნისტური მმართველობა 80 წლის განმავლობაში გრძელდებოდა საქართველოში თითქმის 80 წლის განმავლობაში დიდი სისხლი და უბედურებებით მოიტანა ძალიან მძიმე ასე ვთქვათ სურათი იყო 300,000-იანი მოქალაქის პოლიტიკური რეპრესიები 37-ში 21-ში რა ვიცი ახლა 24-ში და რა ვიცი ახლა თემიდან გადახროვა მაგრამ აი გეტყვით ახლა ხან ნახე საარქივო ცნობა შინაგან საქმეთა სამინისტროს არქივში ეს დოკუმენტი დახრეტა მიუსაჯეს ქალბატონს. ქალბატონი იყო ფეხმძიმე. რომელი წელია? 37 წელს. 37. ქალბატონი იყო ფეხმძიმე. დახრეტა მიუსაჯეს. ხა როგორი იცის ვინც განაჩენი გამოაქვს ამ ტროიკას სამეულს რომ ქალბატონი ფეხმძიმეა განაჩენი გამოაქვს და იქ შენიშვნა გავუკეთდა დახრეტის ოქროს. რომ განაჩენი ასრულებს შობიარობის შემდეგ. ხო, დედისთვის ახლა შვილის შეძენა არის ბედნიერება. ესე იგი შვილი შეეძინება ეს ბედნიერება, მაგრამ იმავე წუთას უნდა მოკვდეს. აჰა. ასეთი ახლა შემძრა ამა. აი ადამიანურად შემძრა. ესე იგი დაფიქსდი. ასეთი რამე არც გამიგია. არა, მეც არ გამიგია. ხო და ასეთი ამბები იყო ძალიან ბევრი ტრაგიკული ფურცლები. მე ცოტა როცა თქვა დასტაბილურდა ვითარება საბჭოთა კავშირმაც აი ეს სისუსხე ამ რეპრესიების შეარბილა, მაგრამ როცა ჭირდებოდა გამოიყენებდა. თქმა უნდა. აი თქვა 50-იანი წლების 56 წლის თბილისის გამოსვლა სხვაგანაც სხვა და ბუდაპეშტში ხრუშოვის დროს რაც გააკეთეს ტანკებით რო გასრეს ეს ბავშვები და ქალები ხო გახსოვთ უნგრეთის აჯანყება ცნობილი ეს გაზაფხული და ცნობილია კი ხო და აი ესეთ ვითარება შეიქმნა. კორეის იმის ჩამოგდება თუ გახსოვთ ბოინგის ჩამოგდება 253 კაცი რო ჩამოაგდეს. კი ბატონო, ჩინეთთან სასაზღვრო კონფლიქტი იყო მე მგონი ეს. და ასე შემდეგ ასეთი ფურცლები ბევრია, მაგრამ მე ვამბობ რომ საოკუპაციო ხელისუფლება დაახლოებით 80 წლის განმავლობაში მართავდა ქვეყანას, ხო? და იმ დროს რო გეთქვა გეკითხა ნებისმიერისთვის საქართველოს დამოუკიდებელი სახელმწიფოა თუ არა ყველა ჭკვატყოფელი გეტყოდა რომ დამოუკიდებელი არ არის რა თქმა უნდა საბჭოთა კავშირში გაერთიანდა 22 წელს და მანამდე ესე იგი
ოკუპირებული ქვეყანა საბჭოთა კავშირში მოაქციეს არა როგორც დამოუკიდებელი რესპუბლიკა, არამედ მოაქციეს როგორც ამიერკავკასიის ფედერაციის შემადგენელი ნაწილი. სუბიექტია. სომხეთთან და აზერბაიჯანთან ერთად ჩვენი სახელმწიფო მოექცა საბჭოთა კავშირის შემადგენლობაში. საბჭოთა კავშირი აცხადებდა, რომ ეს იყო თავისუფალი ქვეყნების გაერთიანება. ჰიმნიც იყო ასეთი. თავისუფალ ერთა მძლე კავშირი ძმური. სამუდამოდ შეუკრავს დიდ რუსეთის რუსმა. თუ ეს ამას მღეროდნენ ხომ ჩვენ მეპოქას მოესწარეთ ჰიმნი იყო ყველა ღონისძიებაზე ამას უკრავდნენ და მღეროდნენ და შინაარს არ უფიქრდებოდნენ ეთქობა თუ თავისუფალ ერთა კავშირია ძლე კავშირი და ძმური კავშირია აპირდება დამატებითი გაერთიანება სამუდამოდ შეკვრა რა თუ უნდა მას სამუდამოდ შეკვრა თუ არა თავისუფალ ერთა კავშირი როგორ არის ბატონო ეს ყველაფერი ერთ წუთში დავამთავრე ამის შემდეგ ჩატარდა არჩევნები არჩეულმა კანონიერმა ხელისუფლებამ გამოაცხადა რეფერენდუმის შემდეგ სწორად აღნიშნეთ თქვენ რომ რეფერენდუმი ამისთვის აუცილებელი არ იყო მაგრამ იმისთვის რომ მეტი ლეგიტიმაცია ქონოდა ამ ყველაფერს და ჯობა აბსოლუტური მოსახლეობის მთელი ქვეყნის მასშტაბით მათ შორის დღეს ოკუპირებული ტერიტორიების ოკუპირებულ ტერიტორიებზე ჩატარდა რეფერენდუმი დღევანდელზე ხაზგასმით აღნიშნა ყველას გასაგონათოა და დღევანდელი საქართველოს ტერიტორიაზე მათ შორის აფხაზეთისა და შიდა ქართლის ტერიტორიაზე ცხინვალის რეგიონში ხო კი ბატონო რასაც ცხინვალის რეგიონს ეძახიან ჩატარდა რეფერენდუმი და აი ამ რეფერენდუმის შემდეგ საქართველოს პარლამენტმა მაშინ უზენაესმა საბჭომ მიიღო დამოუკიდებლობის აქტი. მიიღო ერთხმად ეს იყო დიდი ზეიმი. დიდი ზეიმი როგორც 18 წელს დამოუკიდებლობის საქართველოს დამოუკიდებლობის მიღება იმ დროს მთაწმინდის ქართველ მოღვაწეებს ახარეს. მაშინაც ჩვენი დამოუკიდებლობის მიღების დღეს რამდენიმე ადამიანი მე რამდენადაც ვიცი ხა ვინმე არ გამომჩნევს ამიტომ არ ვასახელებ მთაწმინდაზე ისევე აირბეს როგორც მაშინ და ილია ჭავჭავაძეს, დიმიტრი ყიფიანს და სხვა გამოჩენილ თავისუფლების მებრძოლ თაობებს ახარებს რომ საქართველოს დამოუკიდებელია და ეს წესი ჩატარდა ყველაფერი უზადოდ ჩატარდა. ამის შემდეგ დამოუკიდებლობის დღე ბუნებრივია იყო 9 აპრილი. როცა ხელისუფლება ძალადობით დაამხეს და მოვიდა დამამხობელი ხელისუფლება დამამხობელმა ხელისუფლებამ კი კომუნისტური ხელისუფლებას 1-2 წლის განმავლობაში შევარნადეს ხელისუფლებაზეა ლაპარაკი ძვირფასო მეგობრებო დამოუკიდებლობის 26 მაისში შევარნადეს იოსელიანეს და სიგუას და კიტოვანს ბატონო 21 მაისი 21 წელს დაპყრობილ საქართველოშიც იზეიმეს მაგრამ ეს იყო ერთგვარად აი პროტესტის შესამცირებელი შესასუსტებელი ღონისძიება იყო გასანეიტრალებელი დიახ და მე აი ამის გამო ადამიანებს იჭერდნენ და ახალმა ხელისუფლებამ ნელ-ნელა ოღონდ და მკვიდრა ის რომ დამოუკიდებლობის დღე 9 აპრილი კი არ არის 26 მაისი 26 მაისი რასაკვირველია დამოუკიდებლობის დღეა და 9 აპრილის დამოუკიდებლობის დღეა აი ამ დამოუკიდებლობის დღეების გაორება ფუნქცია და დანიშნულება და სახელწოდებაც განსხვავებულია. რა თქმა უნდა. 18 წელს გამოცხადდა საქართველოს დამოუკიდებლობა. ანუ პირველი რესპუბლიკის დაბადების დღე. კი ბატონო, საქართველოს დამოუკიდებლობის გამოცხადების დღე არის 1918 წლის 26 მაისი. მერე დამოუკიდებლობა დაიკარგა, დაგვაკარგინეს, დავკარგეთ დამოუკიდებლობა და 1991 წლის 9 აპრილს საქართველოს დამოუკიდებლობა აღდგა. ეს არის საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენის დღე. საქართველოს ამჟამად მოქმედ კონსტიტუციაში, რომლის ავტორებიც და შემოქმედებიც შევარდნაძის კონსტიტუციის მიმღებები არის. კი ბატონო, კონსტიტუციის იმ პარლამენტების და ამ პარლამენტების წევრებმა, რომლებმაც დღესმოქმედი კონსტიტუცია მიიღეს, შეიმუშავეს, იქ ჩაწერილია, რომ საქართველოს დღევანდელი დამოუკიდებლობა ემყარება 1991 წლის 9 აპრილს მიმიღებულ დამოუკიდებლობის აქტს. აი ამ დამოუკიდებლობის ასევე განსაკუთრებული როლი კიდე ეროვნული მოძრაობის წარმოადგენს. კი ბატონო, ბუნებრივი ამის ის იყო ეს ასე ვთქვათ პროდუქტი იყო ეროვნული მოძრაობის, ეროვნული აღმავლობის შედეგად ქართველმა ხალხმა აირჩია
გზა, რომელსაც საქართველოს გათავისუფლება და დამოუკიდებლობის აღდგენა უნდა მოყოლოდა და ასეც მოხდა. ხა მე ყოველთვის ვამბობ ხოლმე, ეს არ იყო ჩვენი თაობის დამსახურება მარტო. ეს იყო თაობების დამსახურება. საბჭოთა ეპოქაში იყვნენ ადამიანები, რომლებიც აი ამ თავისუფლების იდეას ატარებდნენ. ძალიან ბევრი ადამიანი ამას ემსხვერპლა. ძალიან ბევრი ადამიანი საფლავია უცნობი. ძალიან ბევრი ადამიანი ხაშურელი ადამიანი, რომელიც დამოუკიდებლობისთვის ეწამა, გარდაიცვალა 25 მაისს. შვილებმა მივიდნენ საფლავთან და მამაო, შენო ვერ მოესწარიო ამ დღესო. ესე იგი, საქართველოში თაობები იყვნენ, ვინც ამას ესწრაფოდნენ, მაგრამ მოხდა ისე, რომ ჩვენს თაობას მოუწია აქ ამ გადაწყვეტილების მიღება. კი ბატონო. ახლა ჩვენ არ ვამბობთ, რომ ჩვენ ვართ გამათავისუფლებლები, მაგრამ საქართველოს უზენაესმა საბჭომ ის რაც ისტორიული დაკვეთა შეასრულა. თაობებს რაც უნდათ ეს ამას მოაწერა ხელი და აი ეს აქტი მიიღო. ერთი წამით მოდის ვიხდი, აი ამის საფუძველზე საქართველოს გაერთიანებული ერების ორგანიზაციის წევრი გახდა. იმ ტერიტორიულ ფარგლებში. სოფლიოს სახელმწიფოთა თანამეგობრობის წევრი გახდა იმ ტერიტორიის საზღვრებში, რა დროსაც ჩვენ დამოუკიდებლობა მივიღეთ. რომელიც დღეს ოკუპირებულია. ეს არის ისეთი იურიდიული დოკუმენტი, რომელსაც ვერაფერი ვერ შეცვლის. რომელიც გამოუყენებლობა მე მგონი დანაშაულია. რომელსაც ვერაფერი ვერ შეცვლის. მაშინ გახსოვთ თქვენ სამხედრო საბჭო იყო, სამხედრო საბჭომ თითქოს აღადგინა რაღაცა ძალიან უაზრო და სახელმწიფოებრიობის წინააღმდეგ მართული ნაბიჯი გადაიდგა, აღადგინა 18 წლის 21 წლის კონსტიტუცია აღადგინა. ამ კონსტიტუციის სასახლეში რო იყო ეგ აქტი გახსოვს, ვინც მოიწვიეს წინაპლაზე არმი და გვარების დასახელება. ბატონო და ხე ძალიან თორე კარგად ფოტოებიც არსებობს. იურიდიულად გაუმართლებელი ამ პოლიტიკურად დანაშაულებრივი. კი ბატონო, დანაშაულებრივი ამ აქტის ამოქმედებას უყოფილად იქ ტერიტორიული ხა ამისთვის ყურადღება არ მიუქცევია ჩვენს მეზობელ ქვეყნებს. ჩვენ მეზობელ ქვეყნებთან კონფლიქტი გვექნებოდა. იმის გამო რომ ჩვენ 91 წელს რომ დამოუკიდებლობის აქტი მივიღეთ, ამ აქტის მიხედვით ჩვენი საზღვრები იმ ტერიტორიაზე დადგინდა, სადაც საბჭოთა კავშირის, ასე ვთქვათ, არეალი ვრცელდებოდა. იმიტომ რომ სხვა შემთხვევაში ეს გამოიწვევდა კონფლიქტს. აუცილებლად. კონფლიქტს და დღესაც იმ სახელმწიფოსთან, თურქეთის სახელმწიფოა, ჩვენ საქართველოს სახელმწიფო, თურქეთის სახელმწიფოს საზღვრებით, ჩვენ შორის საზღვრებით ცნო, სწორედ 91 წელს. აი ამ დროისთვის არსებული ვითარება. ახლა რაც შეეხება მიზეზს არის. აი ამას და მე მინდა თქვა, აი სწორედ ეს დანაშაულები პოლიტიკის სპორტ სასახლეში რო თქვი ჩაატარე, არ მინდა იმ ადამიანების დასახელება კიდევ ხო არ ჩვენ ვარ დავასახელოთ თვითონ ისტორია ხო და ეს რის გამო გაკეთა ბატონო აზოტ, ხოლო და ხოლოდ ერთი ადამიანის ბოღმის ზიზღის ეს იყო რევანში. დიახ, თავისებური, ანუ წითელების თუ წითლებთან დაახლოებული რევანში, რომელიც პირდაპირ ზუსტად გამსახურდიას და უზენაეს საბჭოს მიერ მიღებულ გადაწყვეტილების დეზავუირება იყო ეს. მეტი სხვა არაფერი. და ეს რომ ამ мотивაციით რომ შემოდის საზოგადოება და თანხმობას და ახალ ძალას რო ერქმევს და კიდე მაღალი რანგის იერარქიები რომ მოყავს კიდე ეს ორმაგად დანაშაულია. ხო, ესე იგი რევანში იყო მე აფხაზეთის თემა ბატონო აზოტ მან ერთ-ერთი უმთავრესი როგორ რეფერენდუმი ჩავატარეთ აფხაზეთში და მთელმა აფხაზეთის მოსახლეობამ ხარი დაუჭირა აფხაზეთის ყოფნას და შემდგომ აი მაგ აქტის საფუძველზე თქვენ რაც აი სპორტ სასახლეს ეგრეთ წოდებული ვიცეს და საბაბად გამოიყენეს აფხაზებმა ორი რაღაცის წინ იმას გვიყენებენ პრეტენზიას. პირველი ეს რომ გააუქმეთ ეს სტატუსი რომელიც მონიჭებული ქონდა თქვენივე კონსტიტუციით და მეორე დაგვეცხრით თავს ძინარე აფხაზებს. ეს ორი მომენტია. თუმცა ეს აფხაზები რამდენად საფუძვლიანი ეგ სხვა ამბავია და ახლა მაგრამ ყოველ შემთხვევაში სალაპარაკო თემა. აფხაზური მხრიდან ეს იყო საბაბი იმისთვის რაც მე რა თქმა უნდა. მე უბრალოდ ისტორიულად და განაგზეთ აყողოთ დაჩქარებული ტემპი. შემდეგ რაც მოხდა ყველა ხელისუფლება ახლა გახსოვთ ჩვენ დამოუკიდებლობის აი ჩვენი დამოუკიდებლობის 35 წელი აღინიშნა. კი, მაგრამ ხო, მაგრამ აღნიშნეს პრივილეგირებული რომელი თარიღია? ხო, არა, მე ვამბობ
91 წლის 91 წლის დამოუკიდებლობის აღდგენის თარიღი აღინიშნა. ამ ხელისუფლებამ აღნიშნა. სახელმწიფოს დამოუკიდებელ დღედ რატომ არის კაცო გამოცხადებული? როდესაც რამდენიმე არგუმენტები ვთქვით, რომ პრაგმატული. ესე იგი, აი ეს დღე 9 აპრილი აღინიშნა როგორც დამოუკიდებლობის აღდგენის დღე. მთავრობამ აღნიშნა, სამთავრობო მიღება იყო და ღონისძიება ჩატარდა. ამის შემდეგ მოსწავლე ახალგაზრდობა მე შევესწარი ამ მოვლენას და იმიტომ ვამბობ, აი დამოკიდებულების მრავლის მეტყველი მნახველი ხარ. მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლესთან თავისუფლების მოედანზე მომდივარ საჯარო ბიბლიოთეკისკენ და მოსწავლე ახალგაზრდობის მარცხენა შესასვლელთან, კარებთან დგანა რაღაცას აკეთებენ. ფილებია დაგებული. შევხედე ხა, ბუნებრივია. და აგებენ ფილას. რომელზეც ამჟამად არის ასეთი წარწერა, რომ აქ ჩაიდება კაფსულა, რომელიც გაიხსნება საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენის 50 წლის თავზე. ესე იგი 2051 წელს. აჰა. 2051 წლის 9 აპრილს კი არა, 2051 წლის 26 მაისს. აჰა. ამათ ხა მერის წარმომადგენლები არიან და მუშები არიან. ამათ ვეკითხები მე. თუ ვინ მოგცათ ეს დირექტივა? თუ 40 ის არის, რა ქვია, ესე იგი 91 წლიდან 50 წლის თავი არა 51 წელს, ხო? თუ 50 წელია გასული დამოუკიდებლობის აღდგენა და ეს უნდა აღინიშნოს 9 აპრილს და არა 26 მაისს. და თუ 26 მაისია 10 თვის წერტილი, მაშინ უნდა აღინიშნოს 120 და რაღაცა წელი. ბატონო ამ თემაზე რატო ვამბობთ ამას? კი, რატო ვამბობთ ამას? ეს იყო განწყობის გამოსახველი. იმ დროს ეს ხელისუფლებას და შევარდნაძის ხელისუფლებას სააკაშვილის ხელისუფლება და ბიძინა ივანიშვილის და დღევანდელი ერთმანეთს ეჯიბრებიან 9 აპრილის idealis სისტემისა და დამოუკიდებლობის ახტის ნიველირებაში. მე მგონი მეთანხმები. ახლა ეს იმისთვის რომ აი ჩვენ რა არა, ბატონო თენგის ჩვენ რა ვაშკაცები ვიყავით და ეს ვქენით და ის ვქით ჯომოლუგმაზე ავედით ეს არ არის. უბრალოდ ეს არის სამართლიანობის ნიველირება, სამართლიანობის უსამართლობა და აღა მე-14 საუკუნის ქართველი მემატიანე წერს ისტორიაზე, ისტორიის დანაშროლებაზე. მატიანეო ჭეშმარიტების მეტყველება არის, რომ და არა თვალახმა ვინმესიო. ახლა ეს რაც არ უნდა, თქვა, ახლა დაინტერესებულები არიან, დღეს არის ის ხალხი, ვისაც ნოსტალგია აქვს, უკან იხედება, წინ არ იხედება, რომელსაც ქართული სახელმწიფოებრიობა არ მოსწონს, რომელსაც ქართული აი მე შევხვედრი ადამიანი, რომელიც ამბობს, რომ რა სახელმწიფო შევქმნით ჩვენ და თვითონ ესე იგი რა სახელმწიფო შექმნით თქვენ, ბევრი ასეც ამბობს. ნიშნებს მოგებით. ხო, თვითონ თავს არ მიიჩნევს სახელმწიფოს მოქალაქე. ხო, ესე იგი, ეს არის სხვისი ვიღაცის და როცა ასეთი განწყობა, მაშინ ბუნებრივია ქვეყანა სუსტება და ქვეყანა ძალიან ცოტა დრო დაგჭა, ახლა ფუფუნება მეტი არ აქვს. ამიტომ მე 1-2 სიტყვით ვიტყვი მე, როდესაც ესეთი საკითხები წყდება, ფუნდამენტალურად ჩამოაყალიბეთ, დიდი მადლობა თქვენ. მაგრამ როდესაც ესეთი გაურება, რომელი უნდა აირჩიო, ასე თქვა ერმა არიცის და არგუმენტებს ვერ იშველიებ და ასე შემდეგ და ისიც ნიშანდობლივია, რომ უმრავლესობა პოსტსაბჭოთა სივრცეში დამოუკიდებლობის დღედ რომელი გამოაცხადა. იმის შემდეგ, როდესაც აღადგინა თუ უნდა ჩაიხედოთ, კაცო, ჩვენი თუ არ ჯერავთ. უმრავლესობამ რატომ? იმიტომ რომ იმისი არ იყოს ის აღიარებები, რომლებიც მოხდა, ქაოსი რო არ ყოფილიყო, ახალი ომის კონსტიტუციაში გვიწერია. არა მარტო ჩვენ იმაზე ვლაპარაკობ, დანარჩენებზე, მე პოსტსაბჭოთა სივრცეზე ვლაპარაკობ, სომხეთზე, აზერბაიჯანზე, ბალტიისპირეთის გარდა, იმიტომ რომ ბალტიისპირეთის სხვა განზომილება იყო ამ თვალსაზრისით, კიდე უზბეკეთი და ყველა აბსოლუტურად, კიდე აიღონ, და ძალიან მარტივი დასადგენია ეს და გარდა ამისა, თუ უნდა თამარ დადგენა ბატონოაზე ძალიან ისეთი სახელმწიფოური ხედვის კრიტერიუმი ამ საკითხის ეს როგორ ახლა საკმარისზე მეტი არგუმენტები თქვით თქვენც და ამ სტუდიაში ბევრი ლაპარაკობს ამ თემაზე. გამოდით და თქვით, კრიტერიუმი ჩამოაყალიბეთ. თუ ორად არის ეს ბანაკი გაყოფილი პირობითად ბანაკს ქვია, მაშინ აიღეთ და ამ პლებისციტი ჩაატარეთ.
ან რეფერენდუმი ჩაატარეთ ამ თემაზე. ან და უფრო მაღალი რანგის. ახლა ბოდის გიხდით რა. დიახ. ის რაც ჩვენ მივიღეთ, მაგას პლებისციტი კი რაც შექმნის, პლებისციტი არის გამოკითხვა. ესე იგი უნდა ჩატარდეს პარლამენტის თომა, რომელიც იმას გააბათილებს. სხვა იურიდიული, ესე იგი ჩათვლის, რომ ის აქტი არ იყოს საქართველოს დამოუკიდებლობის აქტი და ახალი აქტი უნდა მიიღოს. იურიდიულად არა, დამოუკიდებლობის თარიღზე არის ლაპარაკი, როგორ გააბათილებს. არა, მე ვამბობ, აი ამის შეცვლა, რომ ეს თარიღია დამოუკიდებლობის დღე, იურიდიულად სხვანაირად შეუძლებელია. ამას ჭკვატყოფელი ადამიანები არ იზამენ. ანუ თქვენ ერთადერთი მათ ეს მიგაჩნიათ, რომ პარლამენტმა მერე სხვა პარლამენტმა, სხვა არჩევის პარლამენტმა რო სხვანაირად გადაწყვეტოს. ასეთი რამ ისტორიას არ ახსოვს, არც ერთ ქვეყანაში არ მოხდა ასეთი რამ. ასე რომ მედია ჩვენ ქვეყანაში არ მოხდა. ახლა ის რომ ჩვენ ამ თემებზე ასე ცოტა გაგვიზრდეთ, ჩემ ბრალიც არის საუბარი, მაგრამ პრობლემა არის დამოკიდებულება პრობლემის მიმართ. ესე იგი საქართველოს სახელმწიფოებრიობის მიმართ დამოკიდებულება, სახელმწიფო დამოკიდებულება და შესაბამისად სახელმწიფოება ქმნის მე მოქალაქეებში ამის ამინდს. ბავშვს ამას ეუბნები, ახალგაზრდას ამას ეუბნები. მეც გინდა გითხრათ ბატონო აზრო, მე უფრო ცოტა ეჭვიანი ვარ ამ თვალსაზრისით. რატო აკეთებენ ამას? ორი მომენტია ჩემი აზრით, რომ ეს ხალხი ჯერ კიდევ ცოცხლები არიან, ეს ამას აქზე ხელი აქვს მოწერილი და გარდა ამისა უნიშნულოვანესი აფხაზეთის რეფერენდუმი, ცხინვალეს მის გაუქმება და მთელი რიგი საკითხები არ ექვემდებარება გადახედვას და ინტერპრეტაციას, ამიტომ ზოგიერთმა ბოდიშობანა რო დაიწყო აქ ამათ მოუბოდიშოთ, იმათ ოსეს მოუბოდიშოთ, ჩვენ თავზე ავიღოთ რაღაცა. რა არის ჩადებული აქ? ის რომ ეს სტატუსი ექვემდებარება გადახედვას. ერთი ქვეყანა დაასახელო ცივილურ მსოფლიოში, სადაც ტერიტორიიდან გამოყოფის აქტის წინააღმდეგ ძალას არ იყენებენ. აი მე მეუბნები ხოლმე 21 წლის აქტზეც და მე აფხაზეთის ომზეც და შიდა ქართლში ომზეც 2008 წლის ომზეც ვინც რაღაცა ეჭს გამოთქვამს და ამას ასე ვთქვათ არ მიიჩნევს ისეთ მნიშვნელოვან ფაქტად. თქვენ რომ მეზობელმა მინა ჩაგიმსხვრიოთ ბატონო ძალიან მოკლედ რა. ხომ გაბრაზდებით და რას ვიდა რეაქცია მექნება. რეაქცია. აქ ამ დროს შენი სახელმწიფოს ტერიტორიას ღობერო გადმოგიწვიოთ 9 მეტრი. მეზობელმა დამთავრდება ურთიერთობა, ხომ და შეიძლება ომი ატყეს იქ მეზობელს. და ეს სოცავის როგორ მიზდინარეობს და ამაზე ბოდიში ვინ უნდა მოიყოს? ბოდიში ბატონო აზო ცალმხრივი არის, ცალკარში თამაში შეიძლება. კარგით დავამთავრეთ ამ თემაზე. ძალიან ცოტა დრო დაგვჭირდა და ამიტომ ჯერ კიდე ეს აუცილებლად უნდა გვეთქვა. გუშინ იყო ეროვნული გმირის მერაბ კოსტავას დაბადების დღე 26 მაისი და დღეს არის მეც ესე ვიტყოდი ასევე გმირის. ყოველ შემთხვევაში უთვალსაჩინოსი ადამიანის ჩვენი ძველი უფროსი მეგობრის ბატონ ოდარ ნათაძის დაბადების დღე. ეს ძალიან დიდები იყვნენ რა, თავიანთი ხედვით, ორიგინალობით, სიმამაცით, სხველფშეწირვით, მოყვასე სიყვარულით, კულტუროლოგიური კვლევებით, ზეახსვლით, შიშის გადალახვის მოყვასმას რო გადაალახინო რაღაც დიდი რაღაცა, თან კოლექტიურად, თან ამხელა ასეთ ქვეყანაში. ავიცი ახლა მერაბ კოსტავას ფიგურა კიდე ამაზე კიდე ჩვენ ვილაპარაკეთ. სხვათა შორის რაც თქვა ამ კაცმა ყველაფერი შესრულდა რა ძირითადად ესენი მისი ერთ-ერთი თავარი თეზა იყო ჩვენ თუ თავისუფლებას დავკარგავთ, დამოუკიდებლობასაც დავკარგავთ და ძალიან ახლოსა ვართ ახლა. თუმცა გუშინდელმა დღემ ცოტა სხვანაირად გამოვაჩენა და მე მივესალმები იმას, რომ ახალი თაობა ეს პრინციპი, ეს ხედვა, ეს ფილოსოფიური წამსი სწორედ ესმის, იმიტომ რომ თავისუფლებასა და დამოუკიდებლობას შორის ურთიერთკავშირი არის განსასაზღვრი, ეს ერთი და იგივე არ არის როგორც ასეთი. შეიძლება ერთი იყო და მეორე არ გაგაჩნდეს და პირიქით რა. და ამიტომ ამ ადამიანების ის რომ რაც ამ კაცმა გააკეთა მერაბ კოსტავამ და ავიცი ის ერთმანეთთან მისასვლელ გზას თუ ვერ ვიპოვე ჩვენ განგება საშინელ განსაცდელს მოგვიწევს და შედულ ხელისცეცებით მოგვიწევს ერთმანეთის პოვნა. აი ჩვენზე არის ეს გამოჭრილი აგვიხდა ესეც ძალიან ესეთნაირად.
ეს უმები საშინელი ისინი მათამკვლელი უმები სამოქალაქო უმები და ასე შემდეგ და ვერ დაულაგდეთ ვერაფრით რა როგორც ასეთი ნუ ბატონ ნოდარ ნათაძე კიდე ისე ხა თავისი ვეფრის ყაუსის კვლევები და გურამიშვილის კვლევები და წინა ხაზზე როგორც უბრალო ადამიანი და ასევე გმირობის შთამაგონებელია და წინა ფრანგზე რო იბრძოდა და რა ვიცი თავის თავს არ ზოგავდა და ეს სახელმწიფოური იდეები რომ ზეპარტიული ადამიანები იყვნენ ორივენი რა. ბოდიში ხა მაშინ აი თქვათ ვინმეს რო ეთქვა რომ აი ხელისუფლებაში მოდიან ადამიანები და რაღაცა უნდა იშოვონ. ესო და ანუ ვინმესთან რომ ისულიყავი და არჩევნების დროს გეთქვა რომ ქვეყნიდან გააძევებდნენ ბატონო. არა, ამას ახლა ვერ წარმოიდგენთ ადამიანს. გააძევებდნენ პერსონა ნონ გრატოდ გამოაცხადებდნენ. მოქალაქესთან რომ ისულიყავი და რომ დაპირებოდი აი ხმისთვის რაღაცა ყიდვა გაკიდვა და აღებიცემობა და მე აი ხა გამახსენდა ხა ბატონი ზურაბის სიტყვები დამოუკიდებლობის აქტის მიღების დღეს. ეს გლოვის დღე არ არის. არა, პირიქით. ესე იგი იმათი სულებიო საშეღაღადებენო. და იმათ მეუძღვნა, მათ მეუძღვნა დამოუკიდებლობის აქტი. ეს არის უნიკალური ის არის. მანამდე კიდე ბატონო ანზე. თაობები ამას აკეთებდნენ. ხო და ახლა დღეს ცდილობენ რომ ხელისუფლება შეინარჩუნონ არა იმისთვის რომ ქვეყანას არგონ. ხელისუფლებას ინარჩუნებენ თავიანთი დღეობის მოსაწყობა. თავიანთი თავისთვის. ახლა ხო არის მთავრობის ის არის, აქვეა. კურსია თითქოს აცხადებენ რომ აი შუღლი და დაპირისპირება და აი ეს უნდა აღმოფხრათ. და დღეს ახლა სანამ აქ მოვიდოდი ტელევიზიით გამოვიდა პარლამენტის თავმჯდომარე. ჩვენთან ხელისუფლების წყარო ხალხია, პარლამენტი არის არჩეული ორგანო და პარლამენტ ამ არჩეულ ხალხის ხმის ესე ვთქვათ გამავრცელებელი ხალხის ხმის წარმოდგენის საზოგადოების წინაშე ამბობს რომ გუშინ ჩატარდაო მიტინგიო და პოლიტიკური ოპოზიციაო წარმოჩინდაო და ლანძღავს როგორ აი ესე იგი თუ შენ გინდა რომ ეს დაძაბულობა მინელდეს ასე არ უნდა მოიქცე არა, ნუ პირიქით აღუვებენ ბატონო. პარლამენტის თავმჯდომარე მანამდეც გამოდის და ამბობს რომ ბოიკოტი გამოაცხადეს პოლიტიკურმა პარლამენტში მოხვედრილმა პოლიტიკოსებმა ბოიკოტი გამოაცხადეს და პარლამენტის თავმჯდომარეს უნდა რომ შევიდნენ პარლამენტში რომ ქორუმი იყოს და რაღაცა სახე შეძინოს პარლამენტს და ამბობს რომ უნდა შემოვიდნო, მაგრამ რა თქინდაო რომ შემოვიდნო, პუფები ვითო დავაგდებიან აქო. ესე იგი შეურაცხყოფელი, ახლა ვინმე თუ ნერგავს შეურაცხყოფას ქვეყანაში, ამას ნერგავს ხელისუფალი. და პასუხისმგებლობა ხელისუფლების ამ პროცესში უფრო მაღალია, ვიდრე პოლიტიკური ოპოზიციის და ვიდრე ჩვეულებრივი მოქალაქის. ახლა კანონი ჩვენთან საყოველთაო ყველასთვის ერთნაირია, მაგრამ ხელისუფალი მორალურად უფრო ვალდებულებას კისრულობს, უფრო აი ერეკლე მეფის ის როა ცნობილი გლეხი რომიდის ერეკლე და გლეხი ეუბნება რომ თავდება ჩვენ. კი, ხარია მოპარესო და ერეკლე მუთხარი რატო გეძინაო? მე მეგონა რომ შენ გეღვიძაო. ხელისუფლება პასუხისმგებელია და ხელისუფლება თვითონ ნერგავს ამას. ნამდვილად. ამ ენას პარლამენტის თავმჯდომარე მაღალი თანამდებობის პირების ხმებით ამბობენ რომ თურმე პრეზიდენტი რომელიც თვითონ აერჩიეს დაავადებულია უაზროვნება და ესა თა რაფორმებით აერჩიეს კი ბატონო ლანძღავენ და აი ეს თვითონ ხელისუფლებამ თუ არ მოინდომა რომ საზოგადოებაში შექმნეს თანხმობისთვის პირობები რომ ქუჩაში იჭერენ ხალხს იმისთვის რომ დგას ნამდვილად მხოლოდ ტროტუარზე დგას ემე კონსტიტუციაში ხო გვაქვს ჩვენ უფლება შეკრების შეუთანხმებლადაც თავისუფლების შეუთანხმებლადაც ხა სად უნდა შევიკრიბოთ მყინვარწვერზე სად უნდა ავიდეთ ქუჩაში იჭერენ ახალგაზრდებს ახლა ავამტყოფი აი რამდენიმე დღის წინ ვიყავი აი ავამტყოფი ბავშვების ხა არ მინდა ავამტყოფი ღმერთმა გამოაჯამრთელოს ყველა და მათი მშობლების შეკრება იყო მთავრობის სახთან და თავისუფლების მოედინო დავედი და დავესწარი ამას უყურებდი. აი მეტირებოდა რა. ამ ბავშვებს უყურებდი და თითოეული ჩვენთაგანი შეურაცხყოფაა. შეურაცხყოფა და მე არის არაადამიანობა. ბატონო. ანტიჰუმანიზმი. და ამას ვიღაცა ამართლებს რომ აი ხა ეს ამალი არ ვარგა, ეს არ ვარგა. ჩო
შენ რა იცი ჯერ ერთი და ბატონო მაზობ თავ დავთარდა უკვე თითქმის ერთი ბოლოს უნდა ვთქვა. კი ბატონო ბრძანებ. ხა ბოლო ეს მინდა თქვენ კარგად შემახსენეთ ახლა ზვიად გამსახურდია სიტყვები ლოკომოტივის სტადიონზე თუ გახსოვთ საქართველოს დგას ქრისტეს გზის გასაყარზე ერთ მხარეზე არის ბარაბას და ავაზაკის გზა მეორე გზის გზა და აირჩიეთ ქართველო ერო ასე ქრისტეს გზა და ისტორიული პარალელები მოიყვანა როდესაც ილია ჭავჭავაძეს მაგერად მართლა ბანდიტები და ესენი აირჩიეს და შემდგომ ეს როგორ შეუტრიალდა და განგება მართლა მერაბ კოსტავასი არ იყოს რა განსაცდელი დაგვატეხა თავს და ამიტომ თუ ჩვენ გვინდა რომ ფონს გავიდეთ, სამშვიდობო გზაზე გავიდეთ, უღრანი ტყიდან გავიდეთ, მართლა უნდა ავირჩიოთ არა მოჩვენებითად და როგორც დღევანდელი ხელისუფლება ეკლესიას და ვითომ ტრადიციებს იშველიებს და სინამდვილეში მათ არ საანადგურეს უპირველეს ყოვლისა, არამედ ეს უნდა იყოს ჩამოყალიბებული, წმინდა თავწყაროსთან მიახლოებული, მარადიულ ტრადიციებთან, ცხოვრების წესით მიახლოებული, როგორც ასეთი და რაღაც ესეთი სიტყვიერი მასალებით და მხოლოდ ამის შემდეგ გავალთ ჩვენ ფონს რა. თავისუფლება პოლიტპატიმრებს, თავისუფლება სინდისის პატიმრებს, წინააღმდეგ შემთხვევაში ვერც ეკლესიის ინსტიტუტი, ვერც სამოქალაქო ელიტა, ვერც პოლიტიკური ელიტა, ვერც სპორტული ელიტა თუ რაღაც აზრს კარგავს როგორც ასეთი და ჩვენ განწერული ვართ ეროვნული თანხმობისგან, ეროვნული თანხმობა კი არის უმაღლეს სულიერ ფასეულობაზე, მარადიალურ უნივერსალურ ქრისტიანობაზე, ასევე მარადიულ ტრადიციებზე მიახლოებული, წარმავალი კი არა, მარადიულ და დიად ტრადიციებზე გაკეთებული იდეები და მესამე ერთ-ერთი უმთავრესი კიდე რაც გარე სამყაროსთან, ცივილ სამყაროსთან დადებული ხელშეკრულების, ვალდებულების, აი ამ სამი ფენომენის ჰარმონიზაცია არის ჩვენი უმთავრესი ამოცანა. იმედი უნდა გამოვთქვათ, რომ გუშინდელი ეს შეკრება კარგი იყო 26 მაისის აღსანიშნავად. მე თავრობაზე არ მაქვს ლაპარაკი, მეორე ნაწილზე, მე შეიძლება ითქვას ამ დაგეთანხმებით, იქ ახლა პოლიტიკური რომელიღაც ლიდერის გამოჩენა, რომელიღაც ლიდერზე აქცენტების გაკეთება ამ დროს ეს არ იყო. ხო, მაგრამ მე ხალხის სულისკვეთებაზე ხალხის სულისკვეთებაზე ლაპარაკობ. თორე ახლა პოლიტიკოსებმა ბატონო აზარი იგივე თუ გააკეთეს. არა, ლიდერებზე არ ვამბობ, რომ აი ახლა პლაკატები და რაღაცა დღესასწაულია, ყველას დღესასწაულია და ეს აი ამ ძალას დღესასწაულის საყოველთაობას ამას ასუსტებს და ამიტომ ეს პოლიტიკოსები უნდა დაგეგმონ. მაგრამ ის კარგია გამოაცხადეს მათ, რომ ეს ეტაპი არის, როგორც ასეთი და გზა, ყველასთვის ღია ეს კარები, კიდე კარგი წამოწდა თუ შეგნებულად თუ თანხმობისკენ მიდეს, თანხმობა ნიშნავს იმაზე, რომ ამ ქვეყანას კრიზისიდან რაც გამოიყვანს, ეს არის მეცნიერული ხედნები, სამართლებრივი სტანდარტები, უზენაეს საბჭოს მიერ მიღებული ეს ფუნდამენტალური გადაწყვეტილი, ეს კომპლექსური საკითხები, როდესაც გაერთიანდება რეგიონის საკითხები, პაატა ყოღუაშვილის უკვდავი წიგნი, ახალი სოფლის მარადიული სოფლის თაობაზე, სადაც სოფლის სტატუსი და ფუნქციონირება განსაზღვრულია, ბატონი გივი თალაკვაძეს დიდი ნამუშევარი რესურსები, რომელიც როგორ უნდა იქნას საქართველოს უმდიდრესი არის და ამ რესურსებს სწორედ და სამართლიანი გაყენება ჭირდება. ამ თაობაზე თუ იქნება დისკუსია და ეროვნული მოძრაობა და საკოორდინაციო საბჭო ამ სტანდარტებზე თუ იქნება დაფუძნებული, ჩვენ გამოვალთ ამ კრიზისიდან. იმედს გამოვთქვათ, რომ მერაბ კოსტავას მსგავსად ერთმანეთისადმი გადავდგათ ნაბიჯებს. მადლობთ ბატონო. მადლობთ საზოგადოებასთან, ჩვენ მოკლე ხანში ისევ შევხვდებით. იმედია, რომ გამოვალთ ამ მოჯადოებული წრედან. მადლობთ. კარგად გრძანდებოდეთ.